დიუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე ბავშვების მშობლები აგრძელებენ ბრძოლას და მოთხოვნას საქართველოს სახელმწიფოსადმი, რომელსაც ამის ვალდებულება აქვს, რომ ამ ბავშვებს გაუხანძრიოს ცხოვრება. ამ გენეტიკური დაავადების მქონე ადამიანების სიცოცხლის ხანგრძლივობა საშუალოდ 20 წლამდეა, თუმცა თანამედროვე მედიკამენტების და მკურნალობის პირობებში სიცოცხლის ხანგრძლივობა 30-40 წელს აღწევს, მისი მნიშვნელოვნად გახანგრძლივება შეიძლება 1 წელზე მეტია დიუშენის სინდრომის მქონე ბავშვების მშობლები ჯანდაცვის სამინისტროს თავიანთი შვილების სიცოცხლის გასახანგრძლივებლად ახალი მედიკამენტების შემოტანას თხოვენ. შედეგს ვერ მიაღწიეს და დაიწყეს მათ მთავრობის ადმინისტრაციასთან ქუჩის პროტესტი. დღესაც იგეგმება ამ კანცელარიასთან შეკრება. ჩვენთან ერთად არიან თამარ კოხოძე და ქეთევანი ხვია, მშობლები, რომლებიც ყოველდღიურად ვერაგ დაავადებას ებრძვიან თავიანთ შვილებთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა დიდი რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით მოგვიყევით თქვენი ისტორია. თამარ, მოდით თქვენი დავიწყოთ. რამდენი წელს არის თქვენი შვილი? როდის აღმოაჩინეთ ეს ამბავი? როგორი იყო ეს ბრძოლა? რა გზა გამოიარეთ აქამდე მათ შორის? გამარჯობათ, მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში ეთერში მოწვევისთვის. ჩვენ ვებრძვით ძალიან იშვიათ და რთულ დაავადებას. ჩვენ გავიგეთ ეს ამბავი 4 წლის უკან, ჩემი შვილი ხარის 7 წლის, დაგვიდასტურდა ეს იშვიათი და ვერაგი დაავადება. როგორც კი დაგვიდასტურდა, ვეძიეთ გზები თუ, რა ხერხს უნდა მიგვემართა, პირველ რიგში მივმართეთ ნევროლოგს. ნევროლოგმა გვითხრა, რომ სამწუხაროდ ქვეყანას არ მოეპოვებოდა და უნდა წავსულიყავით ევროპის ქვეყნებში. ერთ-ერთი ავირჩიეთ საფრანგეთი, სადაც არ დავყომდით, წავედით. ჩავედით პარიზში ნეკერის კლინიკაში, სადაც უშუალოდ ამ დაავადებაზე მუშაობდნენ ექიმები. მივედით, გვითხრენ რომ 8 თვეში გააკეთებდნენ ყველაფერი ანალიზებს და მანამდე უნდა ყოფილიყავით მომლოდინეთა სიაში, სადაც საშინელ პირობებში გაგვატარებინენ ეს 8 თვე. მივედით 8 თვის მერე ექიმთან და ექიმი გვეუბნება ესეთ რაღაცას. ჩვენ ეს მედიკამენტი გვიდევს აქ, მაგრამ როგორც თქვენ სხვა ქვეყნის მოქალაქე, გადავხედეთ საქართველოს, ანუ რომელი ქვეყნიდანაც თქვენ ხართ, გადავხედეთ საქართველოს რესურსებს და აქვს შენ ქვეყანას რესურსი, რომ მოითხოვო ამ მედიკამენტების შეტანა და სამწუხაროდ ჩვენ ამ მედიკამენტებს ვერ მოგცემთ. და განაპირობა ამან რომ ჩვენ ჩამოვედით წელიწადნახევრის უკან. ვერ მოთხოვთ. ანუ ვერ მოთხოვთ ფიზიკურად ეს ვალდებულება, ამ ქვეყნის ვალდებულება, რომ ჩვენ შვილებს მიხედოს, უპატრონოს და გაუწიოს ისეთი პირობები, რომელიც ამ დაავადების ბავშვებს ეკატებს. ამარისთვის გვაქვს სახელმწიფო მაგისტრის გვაქვს ზოგადად და მაგისტრის ვიხდით გადასახადებს, რომ ეგეთ რაღაცები მოგვარდეს, აბა მაგისტრის ყუდაც კი არ გვყავს ეგ. წელიწადნახევარია უკვე ბრძოლის რეჟიმში ვართ. გვიწევს მშობლებს ქუჩაში გამოსვლა, სხვადასხვა პროტესტები, ეხა უკვე იმ ზომაზე ვართ უკვე მისული, რომ არ გავჩერდებით, სანამ არსებულ მედიკამენტებს არ ჩაუშვებენ ჩვენს ქვეყანაში და არ მიიღებენ მას ჩვენი შვილი. კი, კეთება, მოდით თქვენი ისტორიაც მოგვიყევით, თქვენი შვილის შესახებ მოგვიყევით და როგორია თავისთავად როგორ ვითარდება ეს დაავადება, ეს ვერაგი დაავადება, როგორ იწყება და რა ფორმებს იღებს საბოლოოდ. მოგესალმებით პირველ რიგში თქვენს მაყურებელს და მადლობა დიდი მოწვევისთვის. ეს დაავადება არის უიშვიათესი და როგორც ამერიკაში ეძახიან, არის კილერი და ნამდვილად ამ სრული სიტყვის მნიშვნელობით კლავს ეს დაავადება. ჩვენ უკვე მე-7 წელია ვებრძვით ამ ვერაგ დაავადებას, 2019 წელს გავიგეთ, როცა ბავშვი 5 წლის მყავდა. ბავშვებიდანაც ვატყობდი რაღაც შეზღუდვებს, მაგრამ მაინც ექიმები უცებ ვერ მიხვდნენ და მე გადავწყვეტ აქ რო გვითხრეს დაგვისვეს ეს დიაგნოზი, გადავწყვეტეთ საფრანგეთში წასვლა. წავიყვანეთ საფრანგეთში და 2 წელი იქ გავატარეთ, მაგრამ აი უკიდურესამდე ვიყავით მისული, იმიტომ რომ არც წამალი, არც ნორმალური მოპყრობა, ელემენტარული ჯოჯოხეთში გავატარეთ ეს 2 წელი. ფსიქოლოგიურად ბავშვი დაინგრა პირველ რიგში, იქ მიატოვა სიარული, ჩაჯდა ეტლში და ეს ხდება ეს მოულოდნელად თუ თანდათან? თანდათან ჯერ ეს პატარა ასაკიდან მაგალითად იატაკიდან უჭირთ ადგომა, მე კიბეებზე ასვლა უჭირთ და შეზღუდვები აქვთ. დახმარების გარეშე იატაკიდან ვერ დგებოდა მაგალითად და მე გაუჭირდა პირველ რიგში სიარული. ქვედა კიდურებიდან გაუჭირდა პირველ რიგში და კაკრას 9 წლის გახდა 28 თებერვალს და მითხრა დედაო უკვე ვერ ვგრძნობ ფეხებსო და всё იმ დღის მერე არ გაუვლია 3 წელი 4 წელია უკვე ეტლში ზის მე 4 წელია და
მე იქიდან ჩამოვედით საქართველოში, რადგანაც ჩვენი ქვეყანა აქვს იმის რესურსი, რომ ესეთი ბავშვები შეინახოს და შემოუტანოს ამას წამალი და სხვა ქვეყანა იმას ვერ გააკეთებს, რაც რატო უნდა გააკეთოს სწორად? პირდაპირ ქვეყანას რატო უნდა ვთხოვოთ ხო ჩვენი მოქალაქეების დახმარება, როცა ჩვენი ბიუჯეტიც რამდენია 30 მილიარდი ლარი იკრიბება ყოველწლიურად გადასახადების სახით. 30 მილიარდი ლარი. და 30 მილიარდ ლარს შეიძლება გამოინახოს ეს ფული, ხო? საბოლოო ჯამში. თამარ, მოდი ამ მედიკამენტზე მოგიყევით. რა არის ეს მედიკამენტი და რა მეთოდით შეიძლება რომ რეალურად და იცი რა მაინტერესებს კიდე ტკივილის ნაწილი როგორი არის ასეთ დროს ბავშვებში, აი მათ რა აწუხებთ? რა არის ყოველდღიური ბრძოლა რასაც თქვენ გიწევთ ხო და მედიკამენტზეც გავაგზავნოთ. აი მედიკამენტი რა შეავსუბუქებს? რა თქმა უნდა, ყოველდღურად ძალიან რთულია ბავშვი ვერ გახავს მის თანატოლებთან, მას ძალიან უჭირს გადაადგილება, დგომაც კი, ოდნავ ესე მსუბუქის შეხებითაც შეიძლება ბავშვი წაიქცეს, რაიმე ტრავმა მიიღოს, ამ ტრავმის მიღების შემდეგ ხშირად ბავშვები უკვე ფეხზეც კი ვეღარ დგებიან. რაც შეეხება ამ მედიკამენტებს, რომლებსაც ჩვენ ვითხოვთ. ეს მედიკამენტი ამ დაავადებას არ კურნავს, მაგრამ ანელებს პროგრესს და ეხმარება ჩვენ შვილებს ხანგრძლივად შეძინონ გადაადგილება და რა თქმა უნდა სიცოცხლის ხარისხიც გაუმჯობესდეს. და თქვენ შევხვდით მე როგორც ვიცი რამდენჯერმე გქონდათ კომუნიკაცია ჯანდაცვის სამინისტროსთან და ისინი ძალიან შორს იჭერენ ამ საქმეს და ძალიან თავხედურად იქცევიან თქვენთან. აი მათ შორის რა გითხრათ საფრანგეთთან რატო დაბრუნდითო ხო? ხო, რატო დაბრუნდითო თუ იყავითო საფრანგეთშიო და უბრალოდ ამ ადამიანმა ბატონმა მინისტრმა დაგვაკარგინდა წელიწად ნახევარი, როდესაც ჩვენ შვილებს ერთი წამის დაკარგვის უფლება არ აქვს. იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენი დილა იწყება განგაში და აი ეხლა რა მოხდება თითქოს და ვზივართ ბომზე და არ ვიცით ეს ბომბი როდის გასკდება და მიდიხარ მინისტრთან თავრობის პირთან და თხოვ შენი შვილისთვის წამალზე გეუბნება რომ ძვირი არის ფაზე საერთოდ არ გვაინტერესებს საუბარი არ გვაინტერესებს საერთოდ არავინმა არ თქვას არავინი არ გამოვიდეს და არავინმა არ თქვას აი მშობლებო ძვირია და ამ მედიკამენტს ვერ შემოგდეთ რაც არ უნდა ღირდეს ჩვენ არ გვაინტერესებს ამის ფასი არ ვეძიებით არ ვკითხულობთ ეს ვალდებულება და აუცილებლად უნდა შემოიტანოს ჩვენ ამ თავრობას. 100 არის საუბარი თან, 100 ბავშვი არის საუბარი. ეს არ არის საქართველოს მაგის ფული აქვს. პარტიაც რო თქვა და გადაგამისამართად საფრანგეთის მთავრობასთან იმათ მიმართეთო? ნუ ერთი სიტყვით ესე გამოვიდა. მოცილება უნდა ჩვენი თავიდან, მაგრამ ფიზიკურად უკვე ვერსად ვეღარ წავალ. თურქეთის მოსინჯეთ, საფრანგეთის ფიზიკურად ვერსად ვეღარ წავალთ. უნდა გავაგრძელოთ ჩვენს ქვეყანაში ბრძოლა და რაზეა საერთოდ საუბარი? ექიმების გუნდიც კი არ შეუქმნიათ. ბავშვი ექიმთან რომ მივიყვანე 2000 ლარი დამჭირდა მარტო კვლევებში, ანალიზებში. ამის რესურსი ხო ყველა მშობელს არ აქვს. ელემენტარული გუნდი ვერ შეკრიბენ. შეიძლება რაღაც ხდება და ჩვენ არ გვაგებინებებთ, ძალიან სასაცილო და სამარცხვინოა ეს ყველაფერი. უნდა გადაიდგას აუცილებლად ქმედითი ნაბიჯები. აი, გეთახმებით აბსოლუტურად. ხედავ, ახლა რა ეტაპზე ხართ ეგეც რო გითხრათ? ლოდინის ეტაპში ბატონ კობახიძეს ბოლო საუბარი რა იყო რომ პასუხს და უკვე პასუხს კი არ ველოდებით რეაგირებას უკვე უნდა შემოიტანონ ეს წამალი და დააფინანსონ ეს ბავშვები იმიტომ რომ იმ დონემდე მივედით რომ ჩვენ დასაკარგი არაფერი არ აქვს ჩვენ ყავს ეს შვილები გადასარჩენი და ჩვენი ყველა მშობლის ვალდებულებაა გადავარჩინოთ ჩვენი შვილები ხო სიცოცხლის შესანარჩუნებლად და ყველაფერს გავაკეთებთ შევაკლავთ თავს და არ დავანებებთ სანამ არ შემოიტანონ ორი თვე უკვე პრემიერთანაც გაიწელა ჩვენი შეხვედრა. ადამიანი არ გამოდის და პასუხს არ გვეუბნებ. ამაზე მეტი როგორც ჩვენი ქვეყნის მთავრობა იქცევა, არ მგონია ისე ვინმე ექცეოდეს ასეთ იშვიათ დაავადებას და საქართველოს მომავალ თაობას, როგორც ჩვენი შვილები არიან. ჩვენი შვილები ამ ქვეყნის მომავალი თაობა ხო არის. არ მგონია რომელიმე ქვეყანაში ესე სასტიკად ეპყრობოდეს მთავრობა მისი ქვეყნის შვილებს. ყველა ქვეყანაში ესე იგი უხარიათ ამ წამლის შემოსვლა და გადაარჩინონ ბავშვები პირიქით გვებძვიან და იმას გვიმტკიცებენ რომ არა უარესობისკენ წავა. არ არის ეფექტური გვიმტკიცებს როცა თემ სოფლიომ უკვე აღიარა ემამ აღიარა FDA-მ აღიარა და მაინდა-მაინც ჩვენი ჯანდაცვა არ აღიარებს ამ წამალს არ მესმის. ჩვენი ქვეყანა არ აღიარებს. აი სასაცილო უბრალოდ ყველამ დაამტკიცა. ეხა უკვე გვერდითი მოვლენები ნებისმიერ მედიკამენტს აქვს. ეხა რაც ჩვენ ქვეყანაში
გვაქვს ჰორმონს რომ იღებს ბავში, ანუ იმას იმდენი გვერდითი მოვლენა აქ, ანუ წინ საერთოდ ვერ მიდივართ, მაგრამ ესა უკიდურესი მდგომარეობა. ერთადერთი მედიკამენტია, რომელიცაც იღებს ბავშვები, მაგრამ ეს იმდენ რაღაცას იღებს, იმდენ რაღაცას აზიანებს ბავშვის ორგანიზმში, რომ ანუ ამაზე მეტი უკუჩვენება იმ მედიკამენტებს ნამდვილად არ აქვს. ერთ ნაწილს ვეთქვი ჩვენს მაყურებელს, მათ შორის რომ ფორმალურად თუ ჩვენ ნახავთ ამ მედიკამენტების ფასი არ არის იაფი. და შეიძლება დაიხვიონ ხელზე რომ აი ძვირია და ვერ მოვახერხებთ, მე სხვებს რა უყოთ და ასე შემდგომ. მაგრამ აქ არის ერთი დეტალი და ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ეს. ერთია საიძე რა წერია ამ მედიკამენტის ფასი და მეორეა თუ სახელმწიფო შევა მოლაპარაკებებში კომპანიასთან, რომელიც ამ მედიკამენტს აწარმოებს, ეთქვის რომ მე აი ახლა ამდენს ვყიდულობ, მაგრამ მომავალში ვაპირებ რომ ამ სინდრომით ვინც იქნება ყველას დავეხმარო და ყველასთვის მედიკამენტი ვიყიდო, მოლაპარაკებებისთვის იხსნება სივრცე. ანუ ამ კომპანიებს, ფარმაკოლოგიურ კომპანიებს, რომლებიც აწარმოებენ ამ მედიკამენტებს, შეიძლება შეუთანხმდნენ პრაქტიკულად ნებისმიერ ფასზე, როცა სახელმწიფო ხარ. ერთი ადამიანი რომივა მათთან მოჭრილ თანხას გეტყვიან, თუ ეთყვი რომ გრძელვადიან კონტრაქტს კიდევ რომ მომავალ წლების განმავლობაში მე ვიყიდი შენგან ამ მედიკამენტს, სულ სხვა ფასს მიიღებ. ანუ შესაბამისად აქ ფასი ჩვენ ჯერ არ ვიცით რა დაждდებოდა ამ ბავშვების კუნალობა, იმიტომ რომ სახელმწიფო ამ მოლაპარაკებებში არ შესულა ამ კომპანიებთან. ანუ ბევრად იაფი დაждდება ეს წამალი, თუ სახელმწიფო მოინდომებს და შევა ამ მოლაპარაკებებში. განვადების სახით რამეს არის ესეთი პირობები, უბრალოდ არ ხვდებიან და არ მოლაპარაკებაში არ მიდის. სურვილი არ არის. აი ეს არის საშინელება, მაგრამ კიდევ ერთხელ მოვუწოდებ მაყურებელსაც. ყველანი გვერდით დაგვიდექით, ჩვენ არ არსებობს ერთი დღეს რომ უკვე უკან დავიხიოთ, რომ ვიცით რომ სადღაც არსებობს მედიკამენტი, ეს შენ შვილამდე ვერ მიდის, დილად ჰენდება, უკაცრავად ჩემი ემოციურობისთვის, დილად ჰენდება და ანუ შვილს უყურებ თვალებში სადღაც მედიკამენტი არის და ანუ არ მოდის რომ მას ვერ მიდის ცხოვრება და ნაკლებად გაწოვდეს. ამ ბავშვებს ყველაფერი ესმენთ, ჩემი არის 13 წლის და ყოველ ჯერზე იმის იმედით აქციაზე გვიწერს ამ ბავშვებს უჭირთ ყველაფრის მოსმენა. ანუ იცით როგორი მომენტია, სტრესში არიან, ჯანმრთელობაზე იბრძვიან და კიდევ ასეთი ბავშვები უნდა მიატოვა სახში, უნდა დატოვო და იდგე აქციებზე და ამათ ებრძოლო. ეხლა მე კი უკაცრავად ჩაგეჭები დღეს, ეხლა მე რომ წამოვედი სახლიდან, ბავშვს დღეს სურათს გავუქვთა, რეაბილიტაციაც, რადგან ფიზიკურად ოჯახის წევრები ვერ მოახერხებენ, რადგან მეორე შვილი წავს, იმას სათანადო ყურადღება უნდა. ეხლა აქ ჩამოვედი, დღესაც აქციას უნდა შევუერთდეთ და ეხლა უკვე კობახიძესთან შეხვედრას მარტო არ ვითხოვთ, ეხლა უკვე ვითხოვთ ქმედით ნაბიჯებს. ორი თვე დაგვაკარგინა პრემიერმა და საერთოდ არაფერი, ანუ პასუხს არ გვცემს. ჩვენ მე მგონი ვალდებულები ვარ, ისინი ვალდებულები არიან, გამოვიდნენ და ამ გამწარებულ დედებს და მამებს პასუხი გამოუტანოს. მე მგონი ამის ღირსი ვართ. მადლობა ძალიან დიდი, გამძლეობას გისურვებთ, გამარჯვებას გისურვებთ თქვენს ბრძოლაში. კიდევ ერთხელ საქართველოს სახელმწიფო სამისფული აქ ეს არ ჯდება ძვირი, თუ მოინდომებენ, თუ მოკიდებენ ამ მოლაპარაკებებს ხელს ამ ფარმაკოლოგიურ კომპანიებთან, ეს ყველაფერი შეიძლება შეთანხმდეს ეს ფასი და 100 ბავშვი არის სულ საუბარი და კიდევ ერთი ამასინად გამოქვეყნდა ქართულმა Forbes-მა გამოაქვეყნა 100 კაციანი სია ქართველი მილიონერების, დიდრების, ძვირფას რომ დიდრებო. დიდი კელაპტრებით რო დგებით ხოლმე დღესასწაულებზე ეკლესიებში. და სხვადასხვა მიმართულებით ვითომ თქვენ მოქმედებაში ფლანგავთ თქვენ ფულს და ეკლესიებს აშენებთ და ხართ ერთ ამბავში. აი სიკეთე აქ არის. ცოტა გაიკარეთ ჯიბეზე ხელი, არაფერს არ დაგაკლებთ ეს ფული თქვენ და თქვენ შვილებს და თქვენ ოჯახებს გაუნათებს გზას მომავალში. ნუ გაღორდებით ეგრე სულ და ნუ ჩაღორდებით ერთიანად, ნუ გადაიქცევით იმ უბედურებად, აი სახარებაში რო კარგად არის აღწერილი. მოგეკითხებათ ამ ყველაფრისათვის პასუხი აუცილებლად. და კიდევ ერთი თუ ბიზნესმენები თვითონ ვერ ხვდებიან, ხო? 100 კაციანი სია გამოქვეყნდა და მაგაზე 10-ჯერ მეტი მილიონერია ამ ქვეყანაში. ერთი ზარი ჭირდება რომ კობახიძემ დაურეკოს და თქვას და აი შეკრება რო ექნათ ბიზნესმენს, აი ის კი არა რომ დაავალოს და დააძალოს, არა, უთხრას რომ აი ესეთ შემთხვევა გვაქვს და მოდი გავიყოთ ხარჯები, ნახევარს თავრობა დააფინანსოს, ნახევარი ჩვენ მოვილაპარაკოთ ფარმაკოლოგიურ კომპანიებთან, მესამედ ფასად მოგწევენ ისინი. მონდომება ჭირდება, აი ამის აღწერა მინდა, ამას ჭირდება მონდომება. უნდა დაინახოს, რადგან 100-ია და ამის გამო არჩევნებში არ გინდათ, არჩევნებში ვერ ხედავთ ამის ძალას, ხო? 100 ბავშვის შობელი რა არის, ვერ დაითვლით კარგად მე არჩევნებს და ეგრე ნუ შეხედავთ ამ საკითხს. მოგეკითხებათ მაგისათვის.